კორუფციული სქემა, რომელშიც თავდაცვის ყოფილი მინისტრი იყო ჩართული, დავით კეზერაშვილი, დანაშაულებრივი ჯგუფის ხელმძღვანელობასა და მფარველობაშია ეჭვმიტანილი. გამოძიების ინფორმაციით, კეზერაშვილმა 2007-დან 2012 წლამდე ქრთამის სახით 12.427.000 ლარი მიიღო. სახელმწიფომ კი ამ დროის განმავლობაში 50 მილიონამდე ლარითიზარალა. საუბარია ფალსიფიცირებული საკონიაკე სპირტის დამზადებასა და რეალიზებაზე. გიორგი მანჯავიძე გაეცნო ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ გაშიფრულ საქმეს. გიორგი, რა დანაშაულებრივ სქემაზეა საუბარი? ელიტარული კორუფციის სქემის გამოვლენის შესახებ განცხადება ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში ზუსტად 1 საათის წინ გაკეთდა. კერძოდ, საუბარია დანაშაულებრივ ჯგუფზე, რომელსაც გამოძიების მიხედვით სათავეში ედგა და მფარველობდა დავით კეზერაშვილი. როგორც გამოძიება აცხადებს, მან ქრთამის სახით 2007-2012 წლებში მიიღო 12.427.000 ამერიკული დოლარი, ხოლო ამ პერიოდში სახელმწიფომ განიცადა 59.400.000 ლარის ზარალი. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, კორუფციული სქემა ეფუძნებოდა ფალსიფიცირებული საკონიაკე სპირტის დამზადებას და მის რეალიზებას როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. საქმის მასალების მიხედვით, სქემაში ჩართული იყო რამდენიმე შპს და ასევე რამდენიმე ინდმეწარმე. აქვე ფიგურირებს დავით კეზერაშვილის დისკმრის მეირ ჯანაშვილის სახელი და გვარიც. გამოძიების ინფორმაციით, დანაშაულებრივი ჯგუფი სწორედ მეირ ჯანაშვილის საშუალებით გავიდა დავით კეზერაშვილამდე. კეზერაშვილმა იმის ნაცვლად რომ მიიღო ზომები დანაშაულებრივი სქემის აღსაკვეთად, რაც მისი უშუალო კომპეტენცია იყო როგორც ფინანსური პოლიციის უფროსის, დათანხმდა უკანონო ბიზნესის მფარველობას და ქრთამის არეკლას. დავით კეზერაშვილი იღებდა ვალდებულებას საბაჟო, საგადასახადო და სხვა მაკონტროლებელ ორგანოებზე თავისი ავტორიტეტით გავლენა მოეხდინა და ხელი შეეწყო დანაშაულებრივ ჯგუფებს. დანაშაულებრივი ჯგუფის მოქმედების პერიოდი გამოძიების ინფორმაციით ემთხვევა ზუსტად დავით კეზერაშვილის სახელმწიფო სამსახურში მუშაობის პერიოდს. კერძოდ, საუბარია 2006-2008 წლებზე. ამ პერიოდში დავით კეზერაშვილს ეკავა თავდაცვის მინისტრის პოსტი. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ამ განცხადებას და დანაშაულებრივი სქემის გამოვლენის შესახებ გამოძიების დაწყებას უკვე გამოეხმაურნენ ექსპერტები და პოლიტოლოგები. როდესაც თავდაცვის მინისტრი უნდა დაკავებული იყოს თავდაცვის სამინისტროს მშენებლობით და საზოგადოების დაცვით, ქვეყნის დაცვით, ის ფალსიფიცირებულ პროდუქციას კრიმინალური კორუფციული მოდელებით ყიდის. მეტი საფრთხე მე აღარ ვიცი რა უნდა იყოს, მეტი რაღა უნდა შეძლო, ამაზე მეტი რომ ავნო საზოგადოებას, შენს ქვეყანას და ასე შემდეგ. გამოძიების მიხედვით, კორუფციულ სქემაში ჩართულები იყვნენ საბაჟო გამშვები პუნქტის წითელი ხიდის ხელმძღვანელობა, სადაც ყალბად ფორმდებოდა მისი გატანა, პროდუქციის გატანა, რითაც რამოდენიმე შპს საშუალება ეძლეოდა უხარისხო პროდუქცია გაეტანა საქართველოს საზღვრებს გარეთ და ასევე შემოეტანა იქიდანაც ამ უხარისხო პროდუქციის დასამზადებელი მასალა. ასევე დღეს გამოძიების ინფორმაციით, ფალსიფიცირებული კონიაკის სპირტი წლების განმავლობაში სერიოზულ ზიანს აყენებდა და როგორც საქართველოს, ისევე უკრაინის მოსახლეობას. კორუფციული სქემის შესახებ, რომელშიც თავდაცვის ყოფილი მინისტრი ფიგურირებს, გიორგი მანჯავიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.